Barcelonas kuchebshi saprotesto aktsia ziatasobit katalonieli gavida. Mati mtavari motkhovda dabatimrebuli politikosebis gatavisupleba iqo. 4 separatistulad ganqobil politikos espanetis khelisuplebam sharshan shemodgomaze puntis motskobashi tsauqena brali. 4-ve madgani dekembris vadamdel archionebze katalonielebma regionaluri parlamentis deputatebat airchies. Katalonii ახალი პარლამენტის პირველი სხდომა დღეს გაიმართება. Დაპატიმრებული დეპუტატები მასზე დასწრებას ვერ შეძლებენ. Ისინი მადრიდის ციხეში იმყოფებიან. Პარლამენტში ვერ მივა კატალონიის ყოფილი ლიდერი კარლეს პუჩდემონიც, რომელიც ესპანურ მართლმსაჯულებას ბელგიაში გაექცა. Დაბრუნების შემთხვევაში კი მასაც პატიმრობა ემუქრება. Ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა მარიანო რახოიმ კი განაცხადა, რომ პუჩდემონს უცხო ქვეყნიდან რეგიონის მართვის უფლებას არ მისცემს. Paralelurat ცნობილი გახდა, რომ სეპარატისტულად განწყობილი პარტიები, რომლებიც კატალონიის ახალ პარლამენტში ადგილების უმრავლესობას ფლობენ, რეგიონალური მთავრობის მეთაურის პოსტზე კვლავ კარლეს პუჩდემონის კანდიდატურის წარდგენაზე შეთანხმდნენ.